We can be free. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სალომე და დღეს მე გადავიღებ ახალ თამაშს, რომელიც ეს არის მის საითი და აი ამ გოგოს ჰქვია მიტა, მაგრამ სინამდვილეში არის მანიაკი და დავიწყოთ ახლა თამაში. პირველი დღე დავიწყოთ. აჰა, ესე იგი ვართ ახლა ჩვენს ოთახში. რაღაცა მოგვივიდა. ძალიან მაინტერესება, ვნახოთ. მოდი დავაწვეთ აი მაგას და დავიწყოთ. კარებში გასვლა არ მინდა. აი აქ მინდა. ტელეფონი აღარ ყოფილა. აი იხშვილო ტელეფონი. ვაუ. ესა თამაშია რაღაც. მისაითი ეს თამაში. აბა დავჯდეთ ვითამაშოთ რაღაცა თამაში მოგვივიდა. Let's go. აბა დავიწყოთ. Привет, я Мита. გამარჯობა, მე ვარ ნიტაო. Как тебя зовут? კაი ვარ, your name? მე ვარ სალომე. სალომე. აჰა. Рада знакомству. ვიწეროთ. Последний раз я торопилась и оставила რაღაცაში უნდა დავეხმაროთ, ესე იგი. კარგი, დაგეხმარები. ესე იგი უნდა მოვუგროთ ყუთში. აი დავიწყოთ. აი ეს აქ უნდა ჩავდოთ. აი ესენი მოვუგროთ. Ох, спасибо. აჰა, გაიხარდა რომ მოეხმარეთ. მეორე დღე. კიდევ ისევ ვითამაშოთ. აბა დავიწყოთ მეორე დღე. Привет. კარგი. Я тут проголодалась, хочу кушать. Купи ესე мне იგი, ингредиенты აქ უნდა для куриного გავუკეთოთ супа. საჭმელი. დავიწყოთ სუპიო. ვიყიდოთ რამე. კაი, ეს Ого, მოდი. то, что нужно. აჰა. А теперь давай ახლა приготовим это რაღაცა უნდა вместе. დავუჭროთ აი რაღაც სალათები. კაი. აჰა, ეს დავიწყოთ. აჰა. Я собиралась сегодня კარგი, купить აჰა, дешевый საჭმელი телевизор. გავუკეთე Он შეჭამა. маленький и с და антенной. ახლა Я მოკლედ хотела გთხოვს, რომ ფული что ты უნდა можешь ავიგოთ поиграть რაღაცა в игры, თამაშები. поиграешь, заработаешь აჰა, деньги. დავიწყოთ და რაღაცა а потом ვუყიდოთ. შევიდეთ აქ, მაშინ. აჰა, ეხლა ეს უნდა ჩავყაროთ. ძალიან მარტივია ერთ წამში გავაკეთე. აჰა, დავასრულე. ეხლა ეს უნდა გავაკეთოთ კიდე დავიწყოთ 1 2 რაღაცნაირად, იქ უნდა მივიტანოთ. აჰა, მიდი, მიდი კიდე. ეგ არის, ავაწყეთ. Ура! გაეხარდა. Теперь у тебя достаточно денег, чтобы купить мне ფულები телевизор. ავუგროვეთ. და ახლა მოკლედ, აჰა, გაეხარდა ძალიან. და იქ რაღაცები კიდევ უნდა ვუყიდოთ მგონი. Да, самый дешевый и мобильный. То, что мне нужно. Спасибо. მეათე Ой, დღე. ты уже вернулся? კარგი. Слушай, я потеряла расческу. Ты не мог бы მეგობრებო, помочь მოკლედ ეს найти? ვთავაზობთ, Загляни რომ უნდა сначала в ვიპოვოთ эту მისი тумбочку. სავარცხალი. დაეკარგა სადღაც. აჰა, დავიწყოთ. კარგი. ოღონდ Здесь тогда არ посмотри ნახო в других გასქურაშიო. местах. Только ძალიან не заглядывай в გამიკვირდა რატო. духовку. კარგი, აჰა, Я там уже ვიპოვოთ проверила. მაშინ. მაგრამ მაინც მოდი გავაღოთ გასქურა, ძალიან მაინტერესებს რატო. რა? Ой, я же говорила Мита? не заглядывать туда. მე რა Отвернись. ბოდიშებს Сейчас ვიხდი, я მიტა? уберу всё. Уф, ладно. რა ხდება? Поищи в других местах. დაივიწყეო И, ეს ყველაფერი, რაც მოხდაო. забудь то, что видел. იპოვე ჩემი სავარცხელიო? კაი. აი გიპოვე სათქმელო შვილო. Ты нашел ее. აჰა. Круто. Чем теперь займемся? კარგი. მეოცე დღე. Привет. Я так рада, что ты мне помогаешь. А еще მოკლედ, тот телевизор. ამის გადაწევაში უნდა помоги мне переставить დავეხმაროთ. шкаф, а то он очень тяжелый. და აჰა, კაი, დაგეხმარებით, გადავდო, აჰა. დავეხმარეთ. Спасибо большое. აჰა, ძალიან любимчик мой. გაიხარდა. დღე 37, Привет. კარგი, დავიწყოთ. Я тут подумала и хочу тебя გამარჯობა увидеть. სალომეო. Жаль, что не ანუ могу. ესე იგი, Ты ეგ мне очень нравишься. რა? Я бы тоже отблагодарила გაჩნდები, тебя как-нибудь. შეგიძლია ჩემთან А знаешь, გაჩნდე რაღაცნაირადო. თუმცა რატო უახლოვდები? რატო უახლოვდები? What? რა ხდება? Теперь ты со мной. აჰა, ახლა Опусти დადე телефон. ტელეფონიო და ნახავო. რა? მართლა მის სახლში გავჩნდი? რა? რა ხდება? Где я? მართალია ეს? Знакомое место. Я в этой игре? მე ბიჭის ხმა მაქვს? ანუ ესე იგი ამ თამაშში ბიჭი ვარ. და ის რა არის? კარგი მეგობრებო, აქ უნდა ვიპოვოთ ფანქარი, კოვზი, თმის შესაკრავი. აი ფანქარი მეგობრებო. ესეც თმის შესაკრავი. აჰა, აი კვაუზე ვიპოვეთ, სამზარეულოში ყოფილა. აჰა, მეგობრებო, დავდოთ ესენი, რაც ვიპოვეთ. როგორც გვითხრა და აჰა, ეხლა გავჩნდებით მიტასთან და ძალიან მაგარი იქნება. აჰა, კაი, სად უნდა დავდგეთ? გავჩნდეთ. აი იქა, მოდი დავდგეთ. იე, ეხლა მიტასთან გავჩნდები. იეს. რა კაია. აჰა. რა ხდება? რაიმე? აი მეგობრებო, ახლა გვეუბნება კარებთან უნდა წავიდეთ და შუქი უნდა ავანთოთ. კაი, სად არის? აი. აი მე მართლა რა ხდება ამ ბოლო დროს მისაითთან? Закрыто. სადა? აი. მოდი, ავანთოთ შუქი. აჰა. აინთო შუქი. კაი. ახლა აქ რა ხდება? წამოვიაროთ. გავაღოთ კარები. კარგი მეგობრებო, უნდა ავაგროვოთ 4 ბატარეა. წამო ჯერ შევიდეთ აი აქ, აბა ვნახოთ სად არის ბატარეა, ეს დროზე ვიპოვეთ. იქ რაღაცა ეწერა, მაგრამ არ გვაინტერესებს. კაი, გააღე კარები. აა, მოიცა. აი. აჰა. ერთი ბატარეა. სამი გვინდა კიდე. გააღე კარები. აქ რაღაცები წერია. რო? ესე ხო არ იყო წეღან მეგობრებო, რა უმხელა კარიდორია? წამო აბა, ვაიმე. ვაიმე? აი კიდე ერთი ბატარეა. იქ ვიღაცის ხელი იყო. დაინახეთ? ვაიმე, უკვე რაღაცა მაშინებს ეს მიტა. სად არის ახლა? აი კიდე. და ბოლო, ბოლო სადაა, ბოლო? აბა ვიპოვოთ. ისიც კარგად მოვძებნოთ. აქ სადღაც უნდა იყოს? მოცი მაცი რა? აი ეგეც ვიპოვეთ. იეს, ძალიან მაგარია მეგობრებო და ეხლა წამოდით, ეს უნდა ჩავდოთ თავის ადგილას. კარგი, წავიდეთ იქ. ვა, რა მაგარი ნახატები აქვს მისაიც. მისაიც რა, მიტას. კარგი, აჰა, ბატარეა. აქ ჩავდოთ, მერე შემდეგი აქ, თავის ადგილას დავაყენოთ. აჰა, ეს აქ. ერთი ჩადე, აჰა. და ბოლო. აქ დავდოთ. აჰა. დავაწვეთ. კაი მეგობრებო, აი ეს განათდა და იმედია ეხლა გადავალთ მიტასთან და დავიწყოთ. მიდი, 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 მიდი. ვაიმე? ვაიმე რა ხდება? დაიცადე. რა? ვა! ყველაფერი ნორმალურად არის. წამო აბა რა? Вот мы и встретились. მიტა? Так рада этому. გამარჯობა სალომე ძლივს გაჩნდი. Ну, как რა? видишь? Я сделала это особенное устройство, чтобы ты поскорее попал сюда, ко мне. Но почему-то ты оказался в მიტა, другой ვაიმე версии. დავეჯახე. მეგობრებო, ძლივს მორჩა ლაპარაკი და მოკლედ ახლა გვიჩვენებს უნდა წავიდეთ სამზარეულოში, აბა წავიდეთ. წავიდეთ. მიტა არ მოდიხარ? მოდის. აი გავაღოთ. მოდი მალე. ეს რა არის? Крыльцо. მოიცადე. Ты голоден? Давай ჩემი вместе მოკვლა ხო არ займемся უნდა მიტას, რაღაცა ისე უცნაურად დგას. ესენი როგორ გაჩნდა? მგონი საჭმელი უნდა მოვუმზადოთ. Вот. კაი. Помоги мне с რაღაც უნდა морковкой. დავჭრა. ძლივს გავაკეთე საჭმელი მეგობრებო, ცოტა ამოვჭრე, რადგან ძალიან გრძელი ის იყო და აჰა, ეხლა წავიდეთ, მოკლედ მაკრატელი უნდა მოვუტანოთ, საერთოდ რაში სჭირდება. კარგი, წავიდეთ. აჰა, კაი, ეს არ ვიცი რა არის. არ შეიმჩნიო, მოდი არ შევიმჩნიოთ. კაი, მაკრატელი ვიპოვოთ პირველ რიგში. აი, აქაა. კაი, წამომივუტანოთ. აჰა, მოვედით. ვა, უკვე გავამზადა საჭმელი, ძალიან კარგი. კაი, მივირთვოთ. აჰა, მაკრატელი ხო გინდოდა დაიცადე. ფუ, არ მინდა სოუსი გაქვს დროზე. აჰა, აიღე მაკრატელი შვილო. ხო გინდოდა. Еда ароматнее. არ მომწონს მაგ სოუსებით. არ მინდა ლაპარაკი. გაქვს. აჰა, აიღე მაკრატელი მალე დროზე გარ. აიღე. შვილო, ფუ, რა საზიზღარე სოუსია. ფუ. Можем поговорить ფუ. перед тем, как кушать. არ მომწონს, მე არ მინდა. არა, ლაპარაკიც კი არ მინდა, შვილო. Приятного аппетита. მშია, უნდა ვჭამო ახლა. უფ, რა გიმრიელია. არც ისე. ვა, მოურჩი ჭამა. დაცა. კეჩუპი რატო Спасибо. Ты уже ამას არ შეუჭამია? А моя порция დეცადე, შენ ხო არ მომწამლე? რამე ხო არ ჩამისხი შენ, ჰა? კაი, რა კომბინაცია უნდა ჩავდო, აჰა. რატო არ შეჭამა ბოლომდე? ვაიმე, Мита, что რა მოხდა? происходит? მგონი ცუდად გავხდით. ვაიმე? რა ხდება? ვაიმე, რა ხდება? რა ხდება? Что случилось? Скажи, что видишь. მოკლედ მეგობრებო, უნდა წაგვიყვანოს, რაღაცა წამალი უნდა დაგვალევინოს. ვაიმე, ძლივს მოვედით, რა იყო მიტა, მოვკვდი რამეს. რა არის კაცო, სიზმრება მისიზმრება. ჰა, სად არის წამალი? Что это? Таблетки. Тебе მოიცა, станет ჩემ თავს почти ხედა сразу ცალკეში. лучше. წამალი? Вставай ვაუ, перед მადლობ. зеркалом. აბა. პირველად ვხედავ ჩემ თავს. კაი, აბა გადავყლაპოთ. იამი, მიდი. უფ, რა გიმრიელი იყო. აჰა, ძლივს გამიარა, მოიცა. რა? სად წავიდა მიტა? მიტა? ჩემს უკან არ იდგა? და სად არის? უნდა ვიპოვო. სადა ხარ? ამის პოვნას რა უნდა შვილო? სად გახარ? რა შვილო, წამომღევე. Что за... Бывает и такое. დაცა ჭედა. Комната не успела გაჭედა. загрузиться. Подожди немного. ჭედავს შვილო. ჩვენ ხო Это თამაშში ვართ. Мы в ვიღაც чьем-то ტელეფონიდან თამაშობ. И этот ჩვენ არა телефон ვთამაშობთ, так ვიღაცა медленно грузит? თამაშობს რა. კარგი. ვაიმე მიტა ვერ არის რა, რა დროს კარტები უნდა ვეთამაშო, ვერ ახარ შვილო გამუშტარებული ხარ. კომპიუტერში მაინც მათამაშე ან დამაძინე მაინც. კაი, აიღე კარტები რა ჯანდაბა უნდა გავაკეთო. ავიღე კარტები. ეს რა არის შვილო, რა დებილობა კარტებია. Мне выпали რაღაც вкусные კარტები და ძაღლები ახატია შვილო, რა არის ესა რა? Твоя რაღაცა очередь. დანები ახატია, კაი, დავიწყოთ. აუ, აზრი არა მაქვს ამ კარტებთან თუ რა ქვია ამ კარტებს ვაფშე. აზრი არა მაქვს, მასწავლებელმა მაინც თამაშ შვილო დებილობას. რა არის რა, რომელი დაგიდო შვილო? მითხარი რომ კაი ამას დაგიდო. Что за звук მოიცა, там? იქ რა Он из ხმებია? шкафа исходит. ახლავე უნდა შევამოწმო. იქ რა ხდება? რამეს მიმალავ მიტა? Скажи мне, ჰა? как он звучит? მიტა მეუბნება. Будто там кто-то есть. არ შეამოწმო. Но там никого არა, უნდა нет. შევამოწმო. იქ რა ხდება? Я хочу проверить. რანაირი სახე Это მიიღო очень странно. მიტამ? Зачем? Опять? არა, უნდა შევამოწმო, იქ რა ხდება? წეღანაც ხერხი რო გეჭირა რა, იქ რაში გჭირდებოდა? აბა ეხლა უნდა ვნახო. აბა გავაღო. Ты что? ე? Там რას მოხვედი, რას моё ფარავ მაგ нижнее კარადას, бельё. მეგონება იცავო. Ты что-то დროზე ხა скрываешь? გადი უნდა შევამოწმო. გადი Почему ты მიტა. мне не веришь? Что я делаю? რას მიმალავ, შვილო? просто კაი, გამიღე რა, ეხა კარები დროზე. Я поняла. Снова. კაი, Если რა? хочешь узнать, что там, თუ გაინტერესებს და გაღება გინდაო, узнаешь. მაშინ ახლა ნახავო. რა? რა ხდება? რა ხდება? რა? აქ რა წერია? დაიწყო თამაში. ვაიმე? რაღაცა მაშინებს მიტა. რატოა ყველაფერი ჩაბნელებული მეგობრებო? რა ხდება? აბა აქ შევიდეთ. რა სიბნელეა? ვერაფერს ვერ ავხედე. იქ რა არის? ბატარეა! აჰა, დავიწყოთ ვიაროთ აქეთ იქით. რა ხდება? რა? რა ხდება? სად არის მიტა? კარები რანაირად გაეღო? ვაიმე! იქ ვინ იდგა? რა ხდება? რა? მიტა? მიტას რა სჭირს? რატო არის ესეთი საშიში, ვაიმე? გააღე კარები. სად არის მიტა? მიტა! ვაიმე რა ხდება? მიტას საშიში გახდა. ვაიმე? ვაიმე უკვე მეშინია. ვეღარ დავდივარ. რა? აა! ვაიმე, რა მოხდა? ეს რა იყო? ვაიმე, გული გამისკდა. რა ხდება? რა? რა ფეხები? რა? ფეხები? აი მეგობრებო, რაღაც სადღაც გვიჩვენებდა რომ უნდა მოსულიყავით აქ. იცი რამდენი მატყრა ამ ფეხებმა. კაი. აი გასაღები, მადლობა ფეხებო. წავედით. გავაღოთ. იეს! რა კაი რა? გასასვლელი არ არის? ტყუილად მაწოლეთ? რა ხდება აქ? რა შუქი არის? მეგონი დილა არისო ახლა. რა? Мита? მიტა? დაიცადე. Ты сюда попал? აქ არის კეთილი მიტა. Ты же Мита? და თურმე ის ბოროტი ყოფილა. Какая-то не такая. რა? კარგი, მეგობრებო, ნიტა უნდა გავათავისუფლოთ. კაი, მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით და გამოწერთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ძალიან მალე დავდებ კიდე ბევრ ვიდეოებს.